გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით. რა თქმა უნდა, ვიტამინი G-ს ამჯერად წინწაზის ფილიალიდან. დღეს შაბათია და დაპირებისამებრ თქვენ უყურებთ გადაცემას სპორტულს და სიჯანსაღით სავსეს, რომელსაც ჰქვია pre-workout. ესე იგი, ვიტამინი G არის ის მაღაზია ზუსტად, სადაც თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ ყველანაირი სპორტული დანამატი იმისათვის, რომ ძალიან მაგრად ივარჯიშოთ, ძალიან მაგარი აღდგენა ქონდეთ ვარჯიშის მერე, იმიტომ რომ აუცილებელია ვარჯიშის აღდგენა და უბრალოდ ხარისხიანად და კარგად გემრიელად რომ იცხოვროთ. მოდიხართ ვიტამინ G-ში. რა თქმა უნდა, ჩვენი თამაშოვლები აბსოლუტურად ყველაფერს ყველა გზაზე დაგაყენებენ, რას თქვენ გაინტერესებთ და მოკლედ არავითარი პრობლემა არ შეექმნებათ. დღევანდა ჩვენ გადაცემაში რა ხდება, ესე იგი, მივდივართ ყველაზე ძლიერ მამაკაცების კანტორაში, ასე ვთქვათ. ეს არის სტრონგმენების დარბაზი გლდანში. გლდანის 70-ის სკოლაში არის საქართველოს უძლიერეს მამაკაცთა საბრძოლო მოედანი, ანუ სტრონგმენების დარბაზი. ესე იგი, ჩატარდა შესარჩევი ტურნირი სტრონგმენში, საქართველოში, სადაც ორი წონითი კატეგორიის ბიჭებმა მიიღეს მონაწილეობა 90 კილოგრამში და ზევით უკვე უსასრულო წონებში და ძალიან საინტერესო ახალბედა, ახალგაზრდა სპორტსმენმა მიიღო მონაწილეობა ხვიჩამ, რომელსაც ძალიან მალე გაგაცნობთ და რა თქმა უნდა ჭაბუკა ჭიღლაძე, ჩვენთვის უკვე ნაცნობი გამოსტილი სტრონგმენი, ანუ ორივე გაემართებიან უკრაინაში სოფლიო ჩემპიონატზე და იქ დაანგრევენ ყველას, დარწმუნებული ვარ. ეხა ჩვენ წავიდეთ გლდანში სტრონგმენების დარბაზში, ნახოთ, გავიცნოთ, ახლოს გაგაცნობთ ბიჭებს, ნახოთ როგორ ვარჯიშობენ და ასე თქვა სტრონგმენული ვარჯიშების ანაბანა შევისწავლოთ, გავიგოთ საერთოდ რა არის სპორტი სტრონგმენი და მაგარი საინტერესო ამბები გველდება მოკლედ დღეს გადაცემაში. ეხა კი წავედით სტრონგმენების დარბაზში. მოკლედ მეგობრებო, დაპირებისამებრ ჩვენ მოვედით სა თუ არა გლდანის 79 სკოლის სტრონგმენების დარბაზში. მოვედით ვისთან? ჭაბუკასთან, როგორ ახარ მისტერ, და ხვიჩასთან, როგორ ახართ? ესე იგი, გლდანში ვინც არიცით, არის ესეთი დარბაზი, სადაც ვარჯიშობენ სტრონგმენები, სადაც შეიძლება სტრონგმენების გუნდი ვარჯიშობს, ხომ მართალი ვარ ჭაბუკა? შენ ხარ მწვრთნელი გუნდის, ხო? მე ვარ სენპაი, თავარი სენსეი არის. ნუ გზარ დავითური, მე ვაიც სპორტსმენი ვარ, ვარჯიშობ ჩვეულებრივად, მაგრამ შიგადაში გვეხმარები ხოლმე ეს მწვრთნელს, ნუ რა ვიცი, პატარა ბიჭები ვინც არიან. რაღაცებს უსწორებ ხოლმე, შეძლების დაკვართ, რაც ვიცი ჩემი წონა. შედეგებსაც დებთ, როგორც ნახეთ, ამას წინათ ჩატარებულ, ესე იგი, შესარჩევი ჩემპიონატი ჩატარდა სტრონგმენში, მოკლედ, ვინც არიცით, აქვე უკან მოედანიან ღია სივრცეში ყველაფერი დაცული იყო. ჩატარდა შესარჩევი ჩემპიონატი. სადაც მიიღო მონაწილეობა ხვიჩამ, ხვიჩა არის 17 წლის და 18-ის და აიღე 90 კილოგრამის ზონაში. 90 კილოგრამში ავიღე პირველი ადგილი. პირველი ადგილი. შენი დებიუტი იყო ეს გამოსვლა? კი, კი. ანუ პირველი გამოხვედრა სფეროში პირველი იყო, კი, თორე ისე სამჭიდშიც მოხშეთეგი დადებული. ა შენ ესე იგი სამჭიდიდან დაიწყე? კი, სამჭიდიდან დაიწყე და მე სტრონგმენი რა. რატომ სტრონგმენი? ჭაბუკა ხوار გაიცანი და მოვიდა. ის ძალიან მამაკაცური სპორტი არის და ძალიან მიმიზი და ძალიან სიმიანმა სპორტმა ზოგადად და რა ვიცი, რატომაც არა ხელს არ უშლის პირიქით კარგია, გამიჩნდება. ხო, ბრავოფერვანი მოძრაობებია, მარტო სამი ის არ არის, სამი მოძრაობა, 1000-ნაირი რაღაცები. ხო, ესე იგი, ხა შენ 105 კილოგრამში. მოიგერა 105 კილოგრამი. 105 კილოგრამი. 105 კილოგრამს კიდე ცოტა 30 რომ ვიმატოთ. ანუ 155 კილო ხარ, ხო, ეხლა რამდენი კილო? 155. 155. ანუ ძიმე წონაში შენც ასე ვთქვათ გამარჯვებული გახდი. ნუ მე ძიმე წონაში ისედაც ლიცენზია მქონდა ამ შეჯიბრზე მოპოვებული და ძიმე წონაში მე გავემგზავრები საქვე გრაფიკზე. აი ვთქვათ, ეხლა რა ხდება, ანუ რაში რისი შესარჩევი იყო? ესე იგი, შეჯიბრი იყო შესარჩევი ეტაპი გრან-პრის და გრან-პრი არის სამი წონით კატეგორიაში უკრაინაში ტარდება გრან-პრი. როგორც იქნა, გაიხსნა, ფრენავი, გაფრენა, სადმე რაღაცა ჩემპიონატი. ესე იგი, 105 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში ჩატარდება, 90-მდე ჩატარდება და მძიმე წონაში ჩატარდება. ნუ მძიმე წონაში ისედაც იცოდნენ, გარკვეული იყო რომ მე უნდა წავსულიყავი. შესარჩევი ჩატარდა ეხა 90-ში და 105 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში. შედეგები აქ გვაქვს. შედეგები ნახეთ, შედეგები. შენ ასე თქვი ხა ხუჩაზე, როგორც ესეთ პატარა ასაკის ახალბედა სპორტსმენს ასე თქვი. როგორ მოახერხა რომ ამდენი ადამიანი, ესე იგი, დაძლია და პირველი ადგილი მიიღო? ნუ ამ შესარჩევში
რატომღაც ყოლას გონია. ჩვენ ყורה ვარჩიშებდი შემთხვევით. რაღაც მონაწილეობა მივიღე. რაღაც ისე პატარა საიდუმლოები სტრონგმენული გაგიმხილა, ხო? თქმა უნდა, თავისთავად. რატომღაც ესეთი ტენდენციაა, რომ ყოლას გონია სტრონგმენ თუ ხარ, სტრონგმენში თუ გამოდიხარ, უნდა იყო დიდი. და თუ დიდი ხარ, მაშინ გაგძალა. ცდებით, ეს ასე არ არის. ასე იგი, ეხა ჩატარდა, უყურეთ ხო ultimate strongman? რა თქმა უნდა, ყველამ უყურეთ ultimate strongman-ს და სხვათა შორის მეც მიმიგე რაღაც შეჯიბრებში მონაწილეობა, სადაც შევხვედრივარ ამ ნოვიკოვს. ნოვიკოვ, ალექსეი ნოვიკოვს გოგო ლაპარაკი? ახლოს ვიცნობ, ძალიან კარგი ბიჭია. ახვწეროთ ეხა ვინც არის. არის სიმაღლეში 83, 84 მაქსიმუმ, ჩემზე მაღალი არ არის. და წონა არ და წონა 135 საშეჯიბრო წონა. საშუალოდ საკმაოდ საშუალო წონის ტიპი რა. ვერაღი ქომ, რო დაინახა ვერაღი ქომ, რო ეხა სპეციალურად შორის მინდა ვთქვა რომ ნოვიკოვი არ არის პირველი სპორტსმენი სტრონგმენში რომელმაც გააკეთა შედეგი და თქვა რომ აი დაბალ წონებსაც და დაბალ ხალხსაც შეუძლია სტრონგმენში შედეგის გაკეთება ნოვიკოვამდე ყველა სატომღაც დააუწყდა იყო ერთ-ერთი ლეგენდა ამ სპორტის მარიუს პუძიანოვსკი რომელიც პოლონელი ზუსტად იგივე აგებულების იყო როგორც ნოვიკოვია და რა ვიცი თუ ხუთი გზის მსოფლიო ჩემპიონია. უძიანოვსკი მდე კიდე იყვნენ სპორტსმენები, რომლებიც იგივე გაბარიტში იყვნენ, მაგნუს ვერ მაგნუსონი, არცე დიდი იყო გაბარიტებით, ჯონ პალ სიგმასონი და ნუ ბევრმა დაამტკიცა, რომ ამ სპორტის სახეობაში აუცილებელი წონა, სიმაღლე და სიმძიმე არ არის. ეს სპორტი არის ტექნიკური სპორტია საკმაოდ. ხოლო ფიქრიც საჭიროა. სისწრაფე გჭირდება, ფიქრი გჭირდება, ტექნიკა გჭირდება და რასაკვირველია ძალა გჭირდება, სტატიკური ძალა. და ეს სტატიკური ძალა არ არის დამოკიდებული მაინცდამაინც ჩემ ფიზიკურ წონაზე. ეს ჩვენც დაამტკიცეთ საქართველოს ჩემპიონატზე გუშინ აუცი ხვიჩამ 105 კილოებსაც მოუგო და თავის წონაშიც მოიგო შეჯიბრი. ანუ 105-ში მოიგო. საერთოდ დაგვეთვალა კონტექსტი ხუჩამ თლიანი შეჯიბრი მოიგო 105-ებსაც მოიგო და 95-ებსაც მოიგო. ანუ აქედან ჩანს რომ ამ სპორტს მარტო გაბარიტი არ ჭირდება, ძალიან ბევრი ვარჯიში ჭირდება და ძალიან ბევრი შრომა ჭირდება. ბევრი ფიქრიც. რასაკვირველია გაბარიტი თუ გაქვს ამ შრომასთან ერთად, შრომობ და თან გაბარიტის დიდი გაქვს, ნუ ბრაიან შოუ, ჰექტორ ბიონსონი, სპორტსმენები არიან, რა ვიცი. მარა არიან ხალხი, ვინც თავისი შრომით ფარავენ სხვის გაბარიტებსაც, სხვის წონასაც, სხვის მონაცემებსაც და თავისი მძიმე შრომით იგებენ აი ასე სტუმრობა. ესეთ მაგარ შედეგებს ძებ. კარგი, ეხა იცი რა ვქნათ, ეხა ბევრმა შეიძლება არც ისოდეს რა არის სტრონგმენი, ნუ არ ვიცი ხა, ალბათ ბევრი არ არის, ერთი ცოტა, მაგრამ იმ ცოტასთვის, მოდია, ძირითადად საბაზისო სტრონგმენული მოძრაობები გავიორთ, აი ხუჩამ გვაჩვენოს შენი ხელმძღვანელობით. მე ვფიქრობ, რომ ვისაც შტანგისტვის ხელი მოუკიდია, ნუ მე არ გულისხმობ ეხა იმ ხალხზე, ვარდისფერი შეიკერებით, რომ სერფებს იგებენ და ფიტნეს დარბაზებში, რომ პროსტ გასართობად დადიან. ტანგისტვის რეალურად ხელი მოუკიდია და აუწევია ყველა დამერწმუნება ამაში, რომ სტრონგმენი არის ძალისმიერი სპორტის, რავი, მეფე, იმიტომ რომ ყველაზე რთულია. ყველაზე ეფექტური სანახავია თან. ეფექტური ხალხი დენარი მოძრაობა. ხალხისთვის მამაკაცო. ხო, იმდენარი მოძრაობა არის ძალიან დიდი შოუ და ეს შოუ სპორტსმენებისთვის არის ძალიან მაგარი ტანჯვა. ხო, ანუ სპორტის სახეობა, სადაც სისტრაფე გჭირდება, სადაც გამძლეობა გჭირდება, სადაც კოორდინაცია გჭირდება, ტექნიკა გჭირდება და რა ვიცი, რა. მაშინ მოდი ჩავეფოთ ამ ტანჯვაში. ჩავეფოთ ამ ტანჯვაში. დავიწყოთ ჩვენება. ხო, ეხლა სტატიკიდან დავიწყოთ. სტატიკიდან დავიწყოთ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სტატიკური მოძრაობა, ამოწევა. რომელიც თითქმის ყველა სერიოზული სტრონგმენის შეჯიბრზე არის, ხან შეიძლება შეხვდეს მანქანის ამოწევა, აქსელის გრიფით ამოწევა, ჩოულებრივი გრიფით ამოწევა, სეიფის ამოწევა, ჯანდაბის ამოწევა. ასე რამის ამოწევა ხდება. საბაზისო მოძრაობა ამოწევა, ოღონდ სამჭიდისგან განსხვავებით ჩვენ ამოწევაში არ გვაქვს არანაირი ტექნიკა, როგორც მინდა სპორტსმენი გაშლის. თავარია წონა გაშალოს. საბაზისო ეხა ეს არის ლო ხვიჩასთვის ეს რა თქმა უნდა ძალიან ნუ გაჩვენა ყოველ შეჯიბრზე გვანახა ხვიჩამ 300 კილოგრამი სამჯერ ამოწია მაგრამ რომ მეთქვა რომ გაუშვეთ კი ამოწია ეს ვაჯერ შეჯიბრზე იქნება გრან-პრიზე რა ესე იგი პირველი საბაზისო მოძრაობა დედლიფტი ასე ვთქვით ეხა ეს იყო სტატიკური მოძრაობა სტატიკური მოძრაობა სხვებიც არის მაგრამ ეხა გაჩვენებთ მოძრაობას რომელიც არის გამძლეობაზე და სისტრაფეზე წავედით ეს არის მოძრაობა რომელსაც ჭირდება სისტრაფე და თითების ძალიან მაგარი ძალა და რამდენი კილოზე არის ეს ჩემოდნები ეგეც ვითხარი
ანუ 400 კილომდე არის რა. არნოლდ კლასიკზე 400 კილო პროფესიონალებში დევს და დააფხავს. ანუ ის ლაპარაკია, რაც უფრო სწრაფად წაიგო. 200-ს. კარგი, გადავედით ახლა მესამე სტრონგმენულ მოძრაობას. მესამე მოძრაობას გაჩვენებთ, რომელიც არის ყველაზე რთული მოძრაობა. ყველას არ შეუძლია ამის გაკეთება ძალიან. რა ქვია? გიგანტური განტელი. გიგანტური განტელი. რობო, ძალიან უცნაური და ძალიან სპეციფიური, რაც არსად არცერთ სპორტში არ გამოიყენება, ეს არის გიგანტური განტელი. ესე იგი, ყველა სპორტის სახეობაში კლასიკურში რაცა ორი ხელით წავენ შტანგას, თუ ცალი ხელით რო განტელი აიწიოს თან, აი ესეთი ზომის განტელი ძალიან რთულია. ამას ძალიან ტექნიკა ჭირდება და ბევრი ვარჯიში ჭირდება. რა ხერხებელია და რა ვიცი, ანუ ტექნიკას საჭიროებს რა, მაგრამ ძალიან ვერ აწევ. გვაჩვენებია ერთი, ესე იგი, მაგ გიგანტური განტელის აწევის ტექნიკა. გამხელაა მართა რა არის კაცო. აჰა, მხარზე იდებ და მე აკურით, ესე იგი, ზევით კრავ. და სადამდე ადის ეს წონები, სადამდე შეიძლება ავიდეს ამ მაქსიმუმი? გააჩნია ზონ კატეგორიას, მაგალითად 90 კილო განტელს, ხო, 90 კილოები წევენ უკრაინაში ცალი ხელით, დაჟე სამჯერ ხშე ხუჯე წუჩი წევენ. არიან ბიჭები 105-ით წევენ. მე მინახია შეჯიბზე ბიჭები 105 კილოები, 120 კილო განტელსაც წევენ და მძიმე წონები ეხა, რა ვიცი, მე მაგალითად 120. შენ გვერდზე ნახეთ, ეხა უნდა მეთქვა, ჭაბუას გვერდზე ნახეთ, ესე იგი Facebook გვერდზე. რაღაც საცავლი ჩაატარე 120 კილოიანი გიგანტური განტელი და რა ჩაიდინე? არსებობს ორნაირი რეკორდი, ერთი არის მძიმე წონას ერთ ხელ რო წევ და არსებობს რეკორდი, რომელსაც გამეორებაზე არის რა. წუთში არის, წუთში არის, წუთშია გამეორებაზე რა. ესე იგი 130 კილოგრამი საკმაოდ ადვილად დაუძლიე და ჩემი აზრით რესურსი მაქვს იმის, რომ მსოფლიო რეკორდი 150 კილო და 151 კილო. ვაუ, სუპერ, ძალიან მაგარი. Ну, ხმას, ეხა ხმამაღლა არაფერს არ ვიძახი. ველოდებით, მოკეთ ჩემგან რეკორდს ნამდვილად. ესე იგი, ეხა გადავიდეთ მეოთხე მოძრაობაზე, ეგეც ძალიან უცნაური მოძრაობა, ამას ქვია მოუხერხებელი მორი. Loglift. Loglift, ანუ ამერიკულად რო ვთქვათ, Loglift. ეს არის უცნაური ფორმის რაღაცა, ასაწევი. ეს არის ყველაზე რთული მოძრაობა ჩემი აზრით. Ну, ყველაზე რთული, რა ვიცი, ზოგისთვის კი, მაგრამ ну, ერთ-ერთი overhead-ზე, overhead-ი რაც არის ზემოთ ასწევი მოძრაობები, log lift-ი არის ყველაზე პოპულარული. აი შემიძლია ხო, იმიტომ log lift-ში ცალკე ჩემპიონატები იმართება. А, ცალკე ჩემპიონატები log lift-ში იმართება log lift-ში და ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მოძრაობაა. გვაჩვენე ხეს იგი, როგორი ტექნიკა უნდა, როგორი სპეციფიური ასაწევია ეს მოუხერხებელი მორი იგივე log lift-ი. ტრენერ გადასარევი. ეხა რა შეიძლება თქვენ დარბას? ისაიდ ბარბელ ესე დაარქვით, ხო? ისაიდი არის ჩვენი გუნდი. ისაიდ და რა ვიცი, როცა დაიწყება შეჯიბრები საქართველოში. ანუ ვისაც აინტერესებს Facebook-ზე ისაიდ ბარბელ რო აკრიფოთ, იქ კაი მუტანტე ხატია შტანგით ზურგზე და ბიჭები სუდებენ ვიდეოებს, როგორ ვარჯიშობენ, როგორ ანგრევენ ამ გიგანტურ წონებს. ხმამაღლა შემიძლია თქვა, ჩვენ ვართ გუნდი, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ საქართველოში ძალისმიერ სპორტებში, ნუ რა თქმა უნდა, სამჭიჭში, მასრესლინში და სტრონგმენში არის პირველი გუნდი. და ამ სიტყვებს რასაც ვამბობ, შეჯიბრები რომ დაიწყება, დავამკვიდრებ ნახავთ. დავამტკიცებთ საქმით. ჩვენი, ესე იგი, თქვენ ყველაფერი გაიგეთ, როგორ უნდა მოხვიდეთ გლდანის 79 სკოლის და სტრონგმენების დარბაზში, ბიჭები ძალიან ადვილად მიგიღებენ, ყველაფერს დაგაკვალიანებენ, თუ რაღაცა პერსპექტივა გაქვთ. შეიძლება გუნჩიც გაიჩიტოთ. ასე რომ ჩაოლებოთ, შეგიძლიათ ივარჯიშოთ, ის საიტ ბარბელიც კარგად დასერჩეთ. ეხა ჩვენ წავიდეთ ვიტამინი G-ის მაღაზიაში და იქ გავაგრძელოთ ჩვენი საუბრები. ეხა რა ხდება? უცბად ჰოპ ვიტამინ G-ის მაღაზიაში გავჩნით, ხო? უცბად. უცბად უეცრად ვიტამინ G-ის მაღაზიაში გავჩნით და ისე უბრალოდ არ გავჩნით. ჩვენ აქ უნდა ვითამაშოთ სპორტულ გამაჯანსაღებელი თამაშობანა, იცით? არიცოდით, ხო? საინტერესოა. რაღაც პატარ-პატარა შეკითხვები იქნება, დაგისვამთ, ერთად ითამაშებთ ამჯერად. გუნდი იქნება თქვენი, ან დაარქვით რამე გუნდს, სახელი რამე მოუფიქრეთ. ისაიდ. ისაიდ. თქვენი ისაიდ მართალი. ისაიდ ბარბელი სტრონგმენთა გუნდი, ასე იგი გამოსვლის თავს ინტელექტუალურ თამაშობანაში. რამოდენიმე შეკითხვა იქნება, შეკითხებს თუ პასუხს სწორად გასცემთ, შემდეგ უკვე შეგიძლიათ აი ამ უამრავი რაღაციდან, რაც ირგვლივ არის, ანუ ყველაფერია, რაღაცები არჩიოთ საჩუქრები. ასე რომ ჰოპა და დავიწყოთ ჯანმრთელი თამაშობანა.
ესე იგი, ოპა, ჯადოსურ ამბავში გაჩნდა უცხო სკამების მაგიდებიც, შეხედავთ როგორც ნამდვილი ინტელექტუალური მოთამაშეები. და ახლა ვიწყებთ მოკლედ ამ ჩვენ სპორტულ ვიქტორინას ასე ვთქვა. ძალიან მარტივ შეკითხვები იქნება, დარწმუნებული ვარ, ეგრევე გასცემთ პასუხს. ესე იგი, სამი შეკითხვა გვაქვს და ერთი დახმარების უფლება გაქვთ, რა? დახმარება ზარიახლობელთან. ზარიახლობელთან არა, მაგრამ დამალული პასუხი ვიტამინ G-ს რომელიღაც პროდუქციაში. მანამდე BCA energy შეგიძლიათ მიირთვათ, რომ ვარჯიშიდან რომ მოხვედით, აშკარად ენერგიები და BCA-ები გჭირდება. ეხლა კი მოკლედ დროა, დაძაბეთ გონება, ბიჭებო, კუნთები, ყველაფერი. დაფთარი მაგ ჯიბეში, შპორგალკ. შეკითხვა ნომერი პირველი, გონგ, პიპიპიპი. რომელი ქართველი სტრონგმენი ასპარეზობს ულტიმეი სტრონგმენზე? ეს არის შეკითხვა 100 ლარიანი. 100 ლარი. ესეთი ურთულესი კითხვა და 100 ლარი თქვენ იქნება. რომელი? ნეტავი რომელი? ნეტა რომელია? ნეტა რომელია ის დიდი გიგანტური სპორტსმენი სტრონგმენი? დაჟე ისტორიასაც გეტყვი თუ გინდა. აბა დავა. ორი ულტიმეი სტრონგმენის შეჯიბზია გამოსული მე როგორც ვიცი. პირველი ულტიმეი სტრონგმენზია გამოსული, ორივეზე ინგლისშია გამოსული. და ერთ ულტიმეი სტრონგმენის შეჯიბზე ამოწეული აქვს 420 კილო ეკიპირების გარეშე. ეს არის ჯორჯიან ბულ. რა თქმა უნდა, გასულია. არის, სხვა ვინ იქნებოდა. ო, საოცრება, თქვენ 100 ლარი გაქვთ. შეკითხვა ნომერი 2. ძართული შეკითხვა. ურთულეს, ერთ ურთულეს შეკითხვა. ეხლა მართლართული შეკითხვა მე მგონი. ესე იგი, ევროპის რამდენ ლაბორატორიაში გადის ტესტირებას რეალ ფარმის პროდუქცია? დერერერან. პოლონურია, პოლონეთში რო გადის, ეხლა იგი ასე. რამდენ ლაბორატორიაში? დახმარების უფლება გაქვთ, ხო იცით? პოლონეთში რამდენ ლაბორატორიაც არის? ძალიან ბევრია. დახმარების უფლება გაქვთ. კლინ, კარგი. დახმარებას გამოიწერეთ? ესე დახმარების ამბავი ის არის, რომ შეგიძლიათ აქვე იპოვოთ პასუხი პროდუქციებში. აბა ნახოთ პასუხი როგორ უნდა მოძებნო პასუხი, მე ვერ წარმომიდგენია. მასტექის იმაში ვერ მოძებნეთ პასუხი, გადავედი შემდეგ კატეგორიებზე, ანუ პირდაპირ რეალ ფარმის პროდუქციას მიადგნე ბიჭები, რა ხდება? ო, რა ხდება? რამე რაღაცა პასუხთან ახლოს ვარ. ცხელა ძალიან, ისე ცხელა რომ უკვე კაპიუშონის გახთა მომინდა. რამდენ ლაბორატორიაში არის დატესტილი რეალ ფარმის კრეატინი? საიძრო. რა წერია? რას წერენ მან? 3. ოპა! ოპა! ვიპოვეთ პასუხი. ვიპოვეთ პასუხი ძალიან ადვილად. თან თავიდან კი გაგუჭირდა რას აღარ მივადგენ. 100 ლარიანი შეკითხვა. ძალიან მალე დაძლიეთ. 200 ლარიანი შეკითხვა. ეგრევე შთანთქეთ. პასუხი ძალიან მარტივი იყო პირდაპირ. თუ ვისაც აინტერესებს ესეთი დეტალები შეულა პირდაპირ. ხუთს დახედოს და იქვე წერია მთელი საიდუმლოებანი რეალ ფარმისანი. ასე რომ მესამე შეკითხვა. ისევ დაფთარი ჯადოსნური და შეკითხვა. ო, დაიძაბა სიჩუეიშენი. რა წერია ეგეთ? რომელ წერს წელს დაარსდა ბრენდი Universal Nutrition? 300 ლარიანი შეკითხვა. რომელ წელს დაარსდა Universal Nutrition? შეხა გამოსტილი სპორტის ოსტატი კაცი ხარ და მიიღე ალბათ. ენიმალი დაარსდა 92-ში. 92-ში? ესე წამებში პასუხი გაქვს. მოდი შევამოწმოთ. მოდი ახლა პირდაპირ მივიდეთ იმ გენიალურ პროდუქტზე, რასაც Universal Nutrition-ი აწარმოებს, M-სტაკი და 1000 რაღაც იგიჟები და ნახოთ პირდაპირ რომ იქნება ზედვე ეწეროს და მივიდეთ Universal-ის 83. 83. ანუ ესე იგი 10 წლი ჩემი 11 წლი. ჩემ ხელა ყოფილა, ჩემ ხელა ყოფილა. შესანიშნავი სპორტული ვიქტორინა გამოგვივიდა. სამი შეკითხვი, ურთულესი სამი შეკითხვიდან, ესე იგი, ორ სწორეთ პასუხი, სწორი პასუხი გაეცით. მესამე თითქმის გამოიცანი ახლა რა, იმიტომ რომ 10 წლითაც 10 წლითაც და სულ რაღაც. ესე იგი 200 ლარის პროდუქცია მოიგეთ და ახლა შეგიძლიათ თქვენ თვითონ მიხვიდეთ, ნებისმიერ ამ არჩიოთ მაგ თანხაში, ასე რომ შევესიეთ ახლა. ესე იგი აირჩა ხო საპრიზო ფონდით არსებული ნივთები შეძლებს ზოგადად რა ლიმიტი რები გვაქვს აბა
კრეატინი, პლატინიუმის ყველაზე მაგარი კრეატინი, ყველაზე მეტ წყალს აჭერებს, ყველაზე მაგარი. ძალის მე სპორტისტვის. კი. ძალას ყველაზე მაგრად მატებს, ჭამის მადას და რა თქმა უნდა, შეიკერი. ჩვენთან რა ხდება? შეიკერი. შენ სუპერ შეიკერი გაქ? და გამისკვებავი ვიტამინების. ზოპლუს. კი, კი. კარგი, მე. აჰა. მე მგონი ჩვენერი დღე გამოგვივიდა, თავისი ვარჯიშებიდან თავის თამაშებიდან. ესე იგი, ახლა კიდევ ერთხელ მაყურებლებს ვუთხრათ, როდის არის თქვენი გამოსვლა უკრაინაში, როდის მიდიხართ? 6 ივნისს მივდივართ. 6 ივნისს ზაფხულში. ანუ კიდე ჩვენ შევხვდებით ბიჭებს. შემომზადებაში კიდე. შემომზადებაში კიდე აუცილებლად. ესე იგი, ფენომენალური კაცი გყავს. შენ ხარ 17 წლის, კიდევ 18 წლის ხარ. კიდევ ერთხელ აღვნიშნავ და კარგ გზაზე ხარ, მოკლედ. ესე იგი, ყოჩაღად მიიწევ წინ. წარმატებები გორიოს, გააგზავნეთ ვარჯიში. ვიტამინჯიში შემოვისაიდნეთ ხოლმე, ან ერთად შემოვისაიდნეთ ხოლმე. აქ ვართ. და კიდევ ერთხელ მოგეთ წარმატებები ორივეს. გასიება და გადიდება და ბევრი წონები საწევა. ასე რომ მაყურებლობა თქვენ კიდე გემშვიდობებით შემდეგ შაბათამდე და მოგეთ ყველაფერი კარგად იქნება. ადევნეთ თვალყური ვიტამინჯის გვერდს და მაღაზიაში შემოვისაიდნეთ რომ ხარისხიანად და ჯამთრად იცხოვროთ. აბა დროებით.